Netgazetze journalist jar, Ozda or September Skamoxanet, Sami Kanzhadeba, Sajon Informatis Motroita, Arzette Pasuki Armiguria, Jamat, mein Tess hat Tomkarta, Sweden Mitiga, Witter, Tomkarta, Probleme, Retrain, Mikro, Rarat Kalko, Kitschatze Pasuk. Kanon, das gehen wir Tessin, როგორც კანონი დადგენილი წესით მან შეგეძლია გავასაჩივრეთ მიმართოთ სასამართლოს და სასამართლო დაადგენს თუ არ მიგიღიათ ადმინისტრაციული საჩივარი უკვე დავწერეთ იმის გამო რომ ჯერჯერობით სასამართლო არაფერი არ დაგვაკისრა ამ დისციპლინურ სანქციებს ნიშნავს რომ თქვენ მიგიღიათ ეს ინფორმაცია